ერაყიდან სირიაში ალ-ქაიდას მებრძოლები გადავიდნენ ინფორმაციას ერაყის საგარეო საქმეთა მინისტრი ავრცელებს. ჰოსნი ზებარის განმარტებით წლების განმავლობაში ტერორისტებს სირიიდან ერაყში აგზავნიდნენ, მაგრამ ახლა ალ-ქაიდას მებრძოლები უკან ბრუნდებიან. ერაყის მთავრობაში ვარაუდობენ, რომ ალ-ქაიდას ქსელი სირიაში ტერაქტების მოწყობას აპირებს. ჩვენ მივიღეთ დაზვერვის ინფორმაცია, რომლის მიხედვითაც ალ-ქაიდას ქსელი სირიის მიმართულებით გააქტიურდა. ტერორისტები სირიაში გაემგზავრნენ. ფუკუშიმის კატასტროფის მიზეზი გაუფრთხილებლობა გახდა. თანამშრომლებმა რეაქტორზე შეცდომები დაუშვეს. იაპონიის პარლამენტის დამოუკიდებელმა საგამოძიებო კომისიამ ტრაგედიიდან 15 თვის შემდეგ ანგარიში გამოაქვეყნა. დასკვნის მიხედვით ატომური სადგური ძლიერი მიწისძვრისა და ცუნამისთვის მზად არ აღმოჩნდა. თანამშრომლებმა კი პრევენციული ზომების მიღება და შესაბამისი რეაგირება ვერ მოახერხეს. იაპონიაში მიწისძვრასა და ცუნამს 15000-ზე მეტი ადამიანი შეეწირა. კომისიის დასკვნას დეპუტატებს გადავცემთ და შემდეგ დებატები გაიმართება. ეს მნიშვნელოვანი იქნება, რომ ჩვენმა ხალხმა გაიგოს, თუ რეალურად რა მოხდა. მე მოგიწოდებთ დეტალურად განიხილოთ ანგარიში. რატომ ჩამოვარდა 2009 წელს ეარ-ფრანსის თვითმფრინავი კატასტროფის ფაქტზე გამოძიება უკვე დასრულდა. ექსპერტების განმარტებით კატასტროფის მიზეზი ეკიპაჟის შეცდომა გახდა. იარბა 330 რიო-დე-ჟანეიროდან პარიზის მიმართულებით მიფრინავდა და ატლანტის ოკეანეში ჩავარდა. ტრაგედიას 228 მგზავრი ემსხვერპლა. ადამიანურ ფაქტორთან ერთად კატასტროფის მიზეზებად უამინდობაც განიხილებოდა. სირიაში სამთავრობო ძალები ქალაქების დაბომბვას განაგრძობენ. ინტერნეტი დალეპოსა და აზაში მიმდინარე ბრძოლის ამსახველი ვიდეო კადრები გავრცელდა. მეამბოხეების საბრძოლო ვერტმფრენების ჩამოგდებას საზენიტო ქვემეხები ცდილობენ. 15-თვიან სამოქალაქო ომს სირიაში უკვე 15000-ზე მეტი ადამიანი ემსხვერპლა. რუმინეთის რამდენიმე რეგიონში ჰაერის ტემპერატურამ 40 გრადუს გადააჭარბა. ძლიერი სიცხის გამო ბოლო 24 საათში 3000-ზე მეტ ადამიანს სამედიცინო დახმარება დასჭირდა. ტემპერატურის მატების გამო რამდენიმე ადამიანს ქუჩაში გულის შეტევა დაემართა. ახლა ბუქარესტში ჰაერის ტემპერატურა 38 გრადუსია. სიცხის გამო შეფერხებით მუშაობს რკინიგზა. მატარებლის შემადგენლობა ნელა გადაადგილდება, რადგან ტემპერატურამ რელსების გადახურება გამოიწვია.